Владимир Бедукадзес კიდევ ერთი ყოფილი პატიმარი ადანაშაულებს, ამჯერად ერთ-ერთი მსჯავრდებული აცხადებს, რომ ბედუკაძე მას მოკვლით ემუქრებოდა. Ეს უკვე მეორე ბრალდება, რომელიც პატიმართა წამების კადრების ავტორს ბოლო 24 საათის განმავლობაში საჯაროდ წაუყენეს ყოფილმა მსჯავრდებულებმა. Ладо Бедукадзе, митхал, шен ту айгиве мотхонебс гаагрдзелеб да протест гамотквам, шен чамовардеби эгрет цодебули шконкидан патимулебс садзинебели логини да дайгупеби. Ме утхари ро ме уцевар пирвел сартулзе да меур сартулидан ро чамовардеби. Метки да митхал ро 38 каци да дастурепс имас, ро шен чамоварди меур сартулидан мравал дазианебеби да дажежилобеби да дайгупеби магит. Ту исини амас аритквиан, исинит чамовардебиан меур сартулидан და დაიღუპებიან. Და მე მქონებოდა სიცოცხლის მოსპობი თუ იგივე პროტესტს გამოთქვამდი. Ლადო ბედუკაძის და მეგის ქადავას მოგონილია, როგორ უნდა დაეთანხმებინათ პატიმრები ეგრეთ წოდებულ თანამშრომლობაზე და დაეწერათ ფურცელზე, რომ ითვლიანი თანამშრომლობდნენ ადმინისტრაციასთან, იყო ესეთი ტრუბა, რაშიც ყოფდნენ სინას, ბევრი ტავებიან სინას, უყოფდნენ პატიმარს, გახდილ პატიმარს უკანალში. Შემდეგ ამ ტრუბას აძრობდნენ და ის კავებიანი სინა რჩებოდა შიგნით. Შემდეგ წინ უდებდნენ ფურცელს და ამ კავებს ნელ-ნელა წევდნენ, რას გამოქონდა წელები და საშიშროდ კიმეული იქნებოდა, ალბათ მაგის წარმოდგენაც არ მინდა და ასე ყვებოდნენ პატ ბევრი ადამიანი გადაიყვანეს მერე გდანის იმაზე სავადყოფოში, ბევრი და ინვალიდი და ბევრი ასე შემდეგ, მაგრამ ეს იყო ლადო ბედუკაძის და მეგის ქარდავას მოგონილი. ასევე მინდა ვთქვა, რომ გუშინდელი გაკეთებული ლადო ბედუკაძის ადოკა კატერის მარ რაც არ მესიამონა და ნუ მაგათი ვალია რომ ალდებულები არიანო თავში ეგრეთ წოდებული დასაცავი დაიცვან, მაგრამ არ არის ის რომ ვიღაც ჭიჭიკოები და ბიჭიკოები გამოდგინე, ჭიჭიკო დამიძახო და გინდა ბიჭიკო, ასე თუ გააგრძელებენ ისინი, მე შეიძლება გამოვიდე და პირდაპირ ძალიან ბევრი რაღაცა მოყვე კიდე ლადო ბედუკაძეს და ჩემი მეგობრების გამო ვიყანო და ჩემი მეგობრებსაც ვათქმე ვინა თუ რა მაგარი სადისტი ადამიანი იყო, არ უნდა იყოს ლადო ბედუკაძე გმირა რაცული, ვინც არიან დაჟილები პატიმრების წამებაში, უნდა შეუერთდეს იმას, მინდა გუშინდელი კადრებიდან გამომდინარე, თქვა, დარწმუნებული ვარ იმ ადამიანის სიმართლეში, რაც თქვა, ანუ გაუპატიურების თაობაზე, ლადო ბედუკაძე იყო გამოირჩეოდა სისასტიკით და მრავალი პატიმრის, ბევრი პატიმრის გამა გაგებული, თუ როგორ უსწორდებოდა ფიზიკურად ლადო ბედუკაძე. და ასევე ეგრეთ წოდებული ბასტი და ბუბუ, მისი ქვეშემდომები.